Marco. Das sind also Frau Markus Metrevels. Მოგესალმებით ყველას პატრონებს უმრებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს. მოგვიანებით, მაგრამ არაუშავს. გიზრებთ სიყვარულს, სიხარულს, გახარებას. ძალიან მიხარია, რომ ვიყოფებით დღეს კახეთში, მე ძალიან მიყვარს ეს რეგიონი და მინდა დღეს შემოგთავაზოთ ჩემი ახალი სიმღერა ბავშვია და მე მგონი ძალიან ბევრს მოეწონება. გასაკუთრებით თავს. გთხოვთ. Რამდენი ხანი არას შეკითხვა ისმევა საიდან მოდის ბავშვი მეტად დიდინიცის დედის არის თუ მამის მიწის არის თუ მადლობა მარკუს, დიდი მადლობა. ხალბატონო მაია, თქვენ ძანდებით მოადგილე. Ну, ორი მაია. ორივე გიორგისასული არის. არა. ეხლა თქვენ მომიყევით დირექტორზე. როგორია თქვენი დირექტორი? რა თქმა უნდა, ეხლა კარგებს მოყვებით. რა თქმა უნდა.